ახლა კი ვისაუბროთ გერმანიის ჩემპიონატის შესახებ. მე გადავიდნა სულეთ პლაზმასთან, რომელიც დასრულდა მიუნხენის ბაიერნის გამარჯვებით. პრინციპში აქ ახალი გამორჩეული, განსაკუთრებული და უცნაური არც არაფერი ყოფილა. უბრალოდ ერთადერთი იყო დაძაბულობა, წავიდა იქამდე, რომ ბოლო ტურში გადაწყდა ყველაფერი, არა და ჩვენ გვახსოვს აპრილის ბოლოს მოგებული ბუნდესლიგებიც. Ну, ბოლო ტურში თავი იყო, რომ მიუნხენის ბაიერნს მოეგო და ეს ამოცანა შეასრულა. შეასრულა, გახდა ჩემპიონი 78 გოლით. დორტმუნდის ბორუსია მაც მოიგო მიუნხენ გლადბახის ბორუსიას წინააღმდეგ და დაიკავა მეორე ადგილი. Ну, თავი ამბები მიუნხენის ბაიერში აიხლა უნდა განხორციელდეს, რადგანაც შესაძლოა დატოვონ თავი მწვრთნელის პოსტზე ნიკო კოვაჩი. რეკორდმაისტერის ლიგებს ყველა შემთხვევაში დატოვებენ ვეტერანები არიენ რობენი და ფრანკ რიბერი. ორივე მათგანმა ბაიერნის რიგებში აბსოლუტურად ყველაფერი მოიგეს, რაც შესაძლებელი იყო, რომ მოეგოთ. ახალი ტრანსფერების მოლოდინში არის კლუბის კომაკი, თუმცა ტრადიციულად გერმანული ფეხბურთის ფლაგმანი ფეხბურთელების ყიდვისთვის დიდი ხების გადახდას არ აპირებს. Ну, ყოველ შემთხვევაში იულიჰონესი ასე ფიგურობს და კონკრეტული გეგმაც აქვს. მთავარი იმედგაცრუება მაინც დორტმუნდის ბორუსია იყო. Lucien Favre-მა მძლავრად დაიწყო და ერთი პერიოდი სატურნირო ცხრილის სათავეშიც იყო დორტმუნდის ბორუსია საკმაოდ სოლიდური უპირატესობით. თუმცა ბოლო პერიოდში ძალიან გაუჭირდა თავად ბაიერთან წააგო, შემდეგ შალკესთან და ბოლო წერტილი იყო ვერდერის წინააღმდეგ დაფიქსირებული ფრე 2-2. ახლა შორის ამ შეხვედრაში თავი შეგვახსენა უბერებელმა კლაუდიო პიზარო. ლაიფციგმა უკვე დაიმკვიდრა ადგილი ლიდერებს შორის და უკვე მესამე პოზიციაზე ასრულებს ამ გათამაშებას. ეს არც არის გასაკვირი, თუ მთელ სეზონს გადავხედავთ. 66 ქულა მშვენიერი შედეგია ამ კლუბისთვის. თავი ბრძოლები მაინც მეოთხე ადგილისთვის იყო, რადგანაც რამდენიმე კლუბს ერთბაშად ჰქონდა შანსი იმისა, რომ მე დაეკავებინა მეოთხე პოზიციაი. დაახლოებით 5 გუნდზეა საუბარი ცხრილში შედავთ. თუმცა ბოლო ტურში ყველაფერი სასიკეთოდ გადაწყდა ბაიერ ლევერკუზენის სასარგებლოდ. მოკლედ დაამარცხა ამ გუნდმა ბერლინის ღერდა დიდი ანგარიში და მისმა მოწინააღმდეგებმა პრინციპში ბოლო ტურში ვერაფერი ვერ მოახერხეს და ესე გადანაწილდა მოკლედ ჩემპიონთა ლიგაზე მიუნხენის ბაიერნი, დორტმუნდის ბორუცია, ლაიფციგი და ბაიერ ლევერკუზენი. სხვათაშორის გუნდი, რომელმაც სეზონის დასაწყისი ისე ჩააგდო, რომ მწვრთნელიც კი შეცვალეს. ევროპა ლიგაზე გადაინაცვლებენ მიუნხენ გლადბახის ბორუცია, ვოლფსბურგი და ფრანკფურტის აინტრახტი. სხვათაშორის ბრემენის ვერდერს აიხედავთ ქულად დააკლდა იმისათვის, რომ ევროტურნირებზე ძალიან დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაბრუნებულიყო. რაც შეეხება ცხრილის ქვედა ნაწილს, მოგეხსენებათ გერმანიის ჩემპიონატიდან პირდაპირ ორი გუნდი ქვეითდება და ეს არის ნიუგბერგი და ჰანოვერი, ორი უსუსტესი გუნდი მიმდინარე გათამაშებაში, 19 ქულა, 21 ქულა, რაც ნამდვილად არ შეესაბამება. არა, ჰანოვერი შარშან ლიდერებს შორის იყო ახლა. აი ამით არის გამორჩეული გერმანიის ჩემპიონატი, რომ არასტაბილურად ასპარეზობენ საშუალო დონის გუნდები და შტუტგარტი გუნდი, რომელიც გადათამაშებაში ითამაშებს და შესაძლოა ადგილიც კი შეინარჩუნოს. ბერლინის უნიონს ხდება მეორე ბუნდესლიგა. ბერლინის უნიონს ხდება. ბომბარდირი აქაც უცვლელი არის რობერტ ლევანდოვსკის სახით. მოკლედ გერმანიის ჩემპიონატი წინასწარვე ვიცოდით 80% როგორ გადანაწილდებოდა სატურნირო ცხრილი. ახლა კი ესპანეთის ჩემპიონატი. ხო, ერთხელ შეიძლება გერმანიაზე და აღარ ჩაგეჭრები. ჰამბურგი როგორ დაბრუნდა? მიუხედავად იმისა, რომ მთელი წელი ლიდერებს შორის იყო, ჩააგდო ბოლო მეოთხედი სეზონის და ვერ დაბრუნდა და დარჩა ბუნდესლიგაში. დარჩა მეორე ბუნდესლიგაში. მეორე ბუნდესლიგაში. ეს ძალიან ტიტულოვანი და ძლიერი გუნდი, რომელიც არსებობის ისტორიაში ჩემ პირველად გავარდა ბუნდესლიგიდან. ახლა ლა ლიგის შესახებ. თავი საკითხი იყო მეოთხე პოზიციის მფლობელის ვინაობის დადგენა. ბარსელონამ ჩემპიონის ტიტული დიდი ხნით ადრე გაიფორმა ოფიციალურად. მადრიდის ატლეტიკო მეორე იყო, სიმეონეს გუნდ საჩემპიონო რბოლაში ბოლომდე დასარჩენად ენერგია არ იყო. მესამე კი რეალია. სამეფო გუნდმა სეზონი ჩააგდო და არსებობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სუსტი სეზონი შემოგთავაზა, თუმცა ლიგაზე მაინც ითამაშებს. ვალენსია გუნდი, რომელმაც საშინელი სტარტის შემდეგ თამაში სეზონის შუა ნაწილში გამოასწორა, გადამწყვეტ მომენტში კი ყველაფერთან ერთად ნერვების სიმკიცეც გვანახა და მარსელინიოს გუნდმა ბოლო ტურში ვალიადოლიდის დამარცხების შემდეგ 0-2 მეოთხე პოზიცია დაიკავა. შესაბამისად ვალენსიამ სეზონი გადაარჩინა, გათამაშების აღმოჩენა ხეტაფე კი მეხუთე ადგილზე გავიდა. გუნდი,
რომელიც ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩემპიონთა ლიგაზე. ყველაზე დიდი პრობლემა ამ გუნდისთვის ის იყო, რომ ორი ტურის წინ გამწარებული ბარსელონა გადაეყარა გზაზე და დამარცხდა, თორე შესაძლებელია ძალიან დიდი სენსაცია გვეხილა. მოკლედ ევროპა ლიგაზე ითამაშებს ხეტაფე, სევილია და ესპანიოლი. ესპანიოლი დაახლოებით 4 ტურის წინ ისე შორს იყო ამ პოზიციიდან, უბრალოდ უფრო ახლოს იყო გასავალ ზონასთან, ვიდრე ევროპა ლიგასთან, მაგრამ ბოლო ტურში ისე მოხდა ყველაფერი, რომ სწორედ ესპანიოლი ითამაშებს ევროპა ლიგაზე და ბილბაოს ატლეტიკი 53 ქულით ასევე ესპანიოლის გავსად რჩება ევროსაგზურებს მიღმა. ესპანიოლმა მოკლედ რეალ სოსიედადს მოუგო და ამ ერთი გასროლით ორივე ბასკური გუნდი დატოვა ევროტურნირებს მიღმა. რაც ეხება გასავარდ ზონას, აქ პრინციპში ყველაფერი ცნობილი იყო წინასწარვე, იმიტომ რომ უესკა და რაიო ვალეკანო საწყის ეტაპზევე გამოშარო ორი უსუსტესი გუნდი იყო ლალიგის, აი ჟირონა კი ნამდვილად სიახლეა და მოულოდნელობა, იმიტომ რომ გუნდი საკმაოდ არასტაბილურად ასპარეზობდა, მაგრამ კონკრეტულ შეხვედრებში საკმაოდ კარგად თამაშობდა. აი მაგალითად გასვლაზე ჩატარებული შეხვედრების შედეგებიდან გამომდინარე, ამ გუნდს ლალიგაში მე7 შედეგი აქვს, თუმცა ის საფრთხეში ძალიან მოიკოჭლებდა და კრისტიან სტუანის 19-მა გოლმაც კი ვერ უშველა ჟირონას. მოკლედ ესეთი იყო ლალიგა პრინციპში საინტერესო დაძაბული, სწორედ სატურნირო ცხრილის შუა ნაწილი, მაგრამ მაინც პროგნოზირებადი ბარსელონას არ ყოლია ბადალი ამ სეზონში. ეხლა სანამ რეკლამას გეტყვით, რაფაელ ნადალს მიულოცოთ რომის მასტერსის მორიგი ჩემპიონობა და ამარცხარა ნოვაკ ჯოკოვიჩის ხვადაშორის 151 სეტის განმავლობაში, რაც ამ ორმა ჩოგბურთელმა ერთმანეთში ითამაშეს. პირველად მოხდა რომ 6-0 გაიმარჯვა რომელიმე მადგენელმა და ეს რაფა ნადალი იყო.